Corporatiul e-maili, chat-i, xmovani da videozari, file-ebi da shesasrulebeli davalebebi. Es khom chveni samushao protsesis fundamentia. Tumtsa, vinaidan es protsesi uamral platformaze mimdinareobs, rtulia, mnishnolovani ambebis sakmis kurshi darche. Ახალ, ინტეგრირებულ Gmail-ში, არა მხოლოდ გავაერთიანეთ ძირითადი სამუშაო კომპონენტები, არამედ მათი კომპლექსური მუშაობა გავაუმჯობესეთ. Ახლა გაქვთ წვდომა ჩატზე, ვიდეო შეხვედრებზე, დოკუმენტებზე, შესასრულებელ დავალებებსა და სხვა საჭირო პროდუქტებზე პირდაპირ Gmail-იდან, ნებისმიერი მოწყობილობის საშუალებით. Ახალ, კომპლექსურ Gmail-ში შეგიძლია დაკავშირების სასურველი გზა ირჩიო. Გააგზავნო მეილი, დაუკავშირდე თანაგუნდელებს ინდივიდუალურად ან ჯგუფურად. Დაგეგმო ან შეუერთდე ონლაინ შეხვედრას. Ყველაფერი ეს კი კორპორატიული Gmail-ის საშუალებით. Გუნდთან კოლაბორაცია კიდევ უფრო გამარტივდა. ჯგუფური პროექტებისა და გუნდებისათვის შეგიძლია სამუშაო ოთახი ონლაინ შექმნა. Აღნიშნული ოთახები გუნდისთვის საერთო სასაუბრო სივრცეს ქმნის. Აქვე შეგიძლია მარტივად ნახო გაზიარებული ფაილები და სამუშაო task management-ის პროცესს ადევნო თვალი. ასევე, შეგიძლია გაზიარებული დოკუმენტის რედაქტირება და მასზე მსჯელობა გუნდთან ერთად ამავე სივრცეში. რაც იმას ნიშნავს, რომ საქმეზე საუბარს მუშაობის პროცესშიც განაგრძობ. Ხოლო თუ საკითხის განსახილველად გუნდთან შეხვედრა დაგჭირდა, Google კალენდარში გადასვლა და შეხვედრის ჩანიშვნა აღარ გჭირდება. ესეც აქვეა. Უბრალოდ დამატებ ვიდეოზარს სამუშაო ოთახში და გიერთდებიან გუნდის დანარჩენი წევრებიც. Მაგრამ თუ კი მნიშვნელოვან დროს სიმშვიდე გჭირდება, შეგიძლია გამორთო შეტყობინებები და საქმეზე კონცენტრირდე. Როდესაც რაიმეს ეძებ Gmail-ში, შედეგებს მიიღებ როგორც ელექტრონული წერილებიდან, ასევე სასაუბრო ჩათიდანაც. Რამდენიმე მარტივი ნაბიჯი გაშორებს ახალი Gmail-ის ინტეგრირებული მუშაობის გამოსაცდელად. Თავდაპირველად, Geosoft-ის ადმინმა ხელმისაწვდომი უნდა გახადოს ახალი ვერსია შენი ორგანიზაციისათვის. Თუ კი თავად ხარ G Suite ადმინი, მოკლე ინსტრუქციას გაგაცნობ. Gmail-ის ახალი ვერსიის ერთჯერადად გააქტიურებით, ის ყოველ ჯერზე ავტომატურად იქნება ხელმისაწვდომი. Პირველ რიგში დარწმუნდი, რომ chat და meet ჩართულია შენი Gmail-ის პარამეტრებიდან. Გახსენი Gmail-ი, დააჭირე settings, see all settings, და მონიშნე chat and meet. Შემდეგ დარწმუნდი, რომ Google Chat და show the meet section in the main menu მონიშნულია. Ცვლილების შემთხვევაში, დააჭირე save changes. Მობილური მოწყობილობების შემთხვევაში, გახსენი Gmail-ის აპლიკაცია და დააჭირე menu-ს ზედა მარცხენა კუთხეში. Დააჭირე settings, შემდეგ შენს Google ანგარიშს და დარწმუნდი, რომ chat და meet გააქტიურებულია. Დამატებითი ინფორმაციისა და რესურსებისათვის ესტუმრეთ geosoft.gis. ახლა კი მზად ხარ, გამოიყენო კომპლექსური კორპორატიული Gmail-ი და გამოსცადო შენი ახალი სამუშაო სივრცის შესაძლებლობები. Geosoft-ი, Google Cloud-ის პარტნიორი საქართველოში. geosoft.gis. გააციფრულე სამუშაო გარემო.